პროექტის ფაგნებში განაშრებზე განვითარების სივრცემ დაიწყო კამპანია იაქტიურა შენსეა, რომლის მთავარი მიზანია ახალგაზრდების პოლიტიკაში ჩართულობის გაძლიერება და ასევე მათი ჩართულობის ხელშეწყობას აქტიურ მოქალაქეებად ჩამოყალიბება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა იყოს აქტიური მოქალაქე და ჩართული პოლიტიკურ პროცესებში. მათი ხმა ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ ამიტომაც პროექტის ფარგლებში ჩატარდა ორი სემინარი თბილისსა და ბათუმში. ვეცადეთ რომ მოგვეცა როგორც აღმოსავლეთ საქართველოს, ისე დასავლეთ საქართველოს. პირველი სემინარი სტუმარი გახდა გიორგი მშვენიერაძე, რომელმაც ისაუბრა ადამიანების უფლებების დაცვაზე სამოქალაქო აქტივიზმის გზით. შემდგომი მეორე სემინარი კი ჩატარდა ბათუმში. ჩვენი პროექტის ფარგლებში ასევე მოეწყო 6 ლაივ შეხვედრა წამყვანი პოლიტიკური პარტიების წამყვან ლიდერებთან. მათთან ვისაუბრეთ ახალგაზრდების ჩართულობის მნიშვნელობაზე, როგორ შეიძლება რომ ახალგაზრდები უფრო მეტად აქტიურები და ჩართულები იყვნენ პოლიტიკურ პროცესებში. პროექტის შედეგად მეტონებთ, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა იქნება ჩართული პოლიტიკურ პროცესებში, გააჟღერებენ საკუთარ ხმას და მიაწვიან საკუთარ მოსაზრებებს გადაწყვეტილების მიმართ პირებს. ინოვაციურია ხულოში, იმიტომ რომ არ გვაქვს უნდა, რომელშიც გადავახარისხოთ ასე ვთქვა, პროექტი ხორციელდება ორი მიმართულებით. პირველ რიგში კვლევა, ხოლო მეორე მხრივ ცნობიერების ამაღლება ტრენინგების მეშვეობით. კვლევის მიზანია დავადგინოთ, თუ რა გავლენა აქვს ეთნიკურ სტერეოტიპებს განათლებაზე, ხელმისაწვდომობაზე, კარიერულ წინსვლაზე ეთნიკურ აზერბაიჯანელ ახალგაზრდებში. კვლევის ფარგლებში ჩატარდა ფოკუს ჯგუფები და ექსპერტული ინტერვიუები. ფოკუს ჯგუფში მონაწილეობა მიიღეს სხვადასხვა ახალგაზრდული ცენტრების წარმომადგენლებმა, ხოლო ექსპერტულ ინტერვიუებში ჩაერთნენ ასოცირებული პროფესორები სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან. ტრენინგების მიზანს წარმოადგენდა ცნობიერების ამაღლება ისეთ საკითხების მიმართ, როგორიც არის ეთნიკური და გენდერული სტერეოტიპები, ნადრევი ქორწინება როგორც ბარიერი განათლებისა და კარიერულ წინსვლაზე, ასევე ამ სტერეოტიპების დაძლევის მექანიზმები.